მუნიციპალიტეტის სოფელ რიყედან 26 წლის ახალგაზრდა მამაკაცი გაიტაცეს გადაცებული სახლობლები ვარაუდობენ, რომ ის გალის ეგრეთ წოდებული წინასწარი დაკავების იზოლატორში იმყოფება. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ინფორმაციით ამოქმედებულია ცხელი ხაზი. ამ ეტაპზე ცხელი ხაზის საშუალებით ოფიციალურად არ ადასტურებენ უკანონო დაკავების ფაქტს, თუმცა მიმდინარეობს ინფორმაციის გადამოწმება, განაცხადეს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში. სახლიდან გავიდა 4-ს რო აკდა 15 წუთი ისე. სასეირნოდ მივდივარო. და იქით ენგურის ტერიტორიაზე ჩასულა. იქ ალბათ მესაზღვრები იდგნენ, ამან ეს რუსულად მოლაპარაკე იყო. დაელაპარაკეს ისინი, ესეც დაელაპარაკა იქით და გადაიყვანეს იქით. ჩვენს ტერიტორიაზე აიყვანეს რუსებმა და წაიყვანეს ეს ფაქტია ვედავებით საზღვრის გადაჭრას. მაგრამ საზღვარი არ ქონდა გადაჭრილი, ტერიტორიაზე იყო ბავშვი.